უბრალოდ ეგემბერს მომიკლეს ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი. და მას შემდეგ მე და ჩემი მეგობრები სრულ ჯოჯოხეთს გამოვდივართ და 6 თვე ვცხოვრობ სასამართლოში იმის იმედით, რომ ყველა მკვლელი იქნეს დაკავებული. ყველა ის არა ადამიანი, რომელმაც ესეთი სასტიკი მკვლელობა ჩაიდინა. და მოუწოდა ყველას, რომ გამოდით სახლებიდან და დადექით აქ სამართლიანობის სადარაჯოზე. გთხოვთ ყველას, რომ არ დავუშვათ ეს უსამართლო. ვალდებულება, რომ არ დახუჭოთ უსამართლობაზე თვალი და დავდეთ აქ სამართლიანობის სადარაჯოზე. გთხოვთ ყველას, დიდი მადლობა და დიდი მადლობა ყურადღებისთვის.